მინდა თქვა, რომ ლარსის გამშვები პუნქტის გახსნა არის სწორი, რაციონალური და გონივრული გადაწყვეტილება. გააძლიერეს რეგიონის, ცხეთათიანის რეგიონის ეკონომიკას. ლარსის გამშვები პუნქტის გახსნით ჩვენ ვიღებთ კვლავ, ხვდებით კვლავ ეპიცენტრი რეგიონში, კვლავ გეოპოლიტიკური ცენტრი და სომხეთის ეკონომიკის მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება მიბმული სწორედ აი ამ მაგისტრალზე, შესაბამისად საქართველოში შექმნის სტაბილურობაზე. ლარსის გამშვები პუნქტის გახსნით არც იზრდება და არც მცირდება საფრთხეები. ეხლა ჩვენო მეზბაჟეებმა როგორმე უნდა მოახერხოს პამიჯვის, კიტრის და კარტოფილის გადმოტანის განსხვავება ტროტილის და ამონალის გადმოტანისაგან და ამის გადმოტანა შეიძლება სხვა გამშვები პუნქტებიდანაც. ამიტომ აქ აბსოლუტურად გაუგებარია რაიმე საფრთხეებზე საუბარი.